კლავ დარიალის ხეობაში სტიქიის ზონაში გიორგი ფუტკარაძე მუშაობს, რომელიც ახლა კლავ პირდაპირ ეთერში გვერდება. გიორგი, თუ არის შენთვის ცნობილი რაიმე სიახლეები და ვიცი რომ შენ ახლა შეგვიძლია გავისაუბროთ საგანგებო სიტუაციებისთვის შექმნილი სპეციალური შტაბის ერთ-ერთ წევრს, თუ შეიძლება გითხარი ვინ არის ის და რა ინფორმაციაზე არის საუბარი? ვასილ, ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს გავისაუბროთ უშუალოდ ინფრასტრუქტურის მინისტრს, რომელიც მოგვიყვება თუ რა ვითარება ამ წუთებში სტიქის ზონაში, კონკრეტულად რა სამუშაოები ხორციელდება. ბატონ დავით ჩავლიაშვილია ჩვენთან ერთად. ბატონ დავით, დიდი მადლობა პირველ რიგში რომ გამონახეთ რო და ჩვენთან ერთად ხართ. რომ მოგვიყვეთ უშუალოდ რა მდგომარეობა არის სტიქის ზონაში? მოგესალმებით. წინაბეწვეთთან შედარებით ბევრად აგრესიული და მძიმე მასა იყო ჩამოსული. რაოდენობით ცოტა ნაკლებია, დაახლოებით 500,000 კუბია, მაგრამ დააზიანა როგორც არსებული დროებითი გზის შუა წელში გადმოგლიჯა, მერე ჩაკეტა მთლიანად თერგი. მოვახდინეთ ილის 4 საათიდან სამუშაოების დაწყება, გადავკეტეთ თერგისის მონაკვეთი და განმათავისუფლეთ გზა წყლისგან. მერე დაიწყო გასპენდითი სამუშაოები, შემოვედით თვითონ გზის საფარზე. აღმოჩნდა ქვედა მხარეს დაზიანებული საკმაოდ, ეს იყო დაახლოებით კილომეტრიანი მონაკვეთი თვითონ ძველი გზის, არსებული გზის ასფალტობეტონის, რომელიც ნახევარზე მეტი დაზიანებული ჰქონდა და ნაპირსამაგრე მთლიანად გამოსვლელი ჰქონდა. აგრეთვე დაზიანებულია გესი ზანასოთ მდგომარეობაში იყო საბაჟოც, მთლიანად წყალი შედიოდა დღეს დილამდე საბაჟოზე. დღეს დილას მოხდა უკვე საბაჟოდან ამ წყლის მოცილება და განთავისუფლდა ამ მასისგან. უკვე საბაჟოს გაწმენდაც არის დაწყებული და აქტიურად მიმდინარეობს ასფალტობეტონის საფარიანი გზის შეკეთება და გაწმენდა. თითქმის 800 მეტრი ამ დროებითი გზის შეკეთებული არის ამ დროისთვის და აღდგენილი არის. დაახლოებით ვიქოთ, რომ ორი კვირა მაინც დაჭირდება სამუშაოების სრულ დასრულებას. ბატონ დავით, რაც შეეხება უშუალოდ აკადის ენერგოგადამცემი ხაზი, ასევე გასადენები, რომლებიც დაზიანებულია, რა ხდება, რა ვითარება ამ წუთებში? გასადენი აღდგენილია უკვე, დილას დაერთება მოხდა, დროებითი მიერთება იყო შემი ინფორმაციით და დაიწყებენ უკვე კაპიტალურ შეკეთებას თვითონ გასადენის. მაგრამ გაზი გაშვებულია უკვე სამხრეთ მეთოდება. რაც შეეხება დაკარგულებთან დაკავშირებით ინფორმაციას, ანუ რა შეგიძლიათ ამ ეტაპზე ვთქვათ? დაკარგულებთან დაკავშირებით ერთი ადამიანის მიცვალებული არის აღმოჩენილი, უკვე გადმოყვანილია ვლადიკავკაზის მხრიდან, იქ აღმოჩენილი სწორედ და გადაყვანილია თბილისის პროზექტურაში. მეორეზე სამწუხარო ჯერჯერობით არაფერი სიახლე არ არის. რაც შეეხება ზარალთან დაკავშირებულ საკითხებს, როდის დაიწყება ზარალის დათვლა? ზარალი ეტაპობრივად ალბათ სამუშაოები გაჩვენებს აიქნება, მაგრამ საკმაოდ დიდი იქნება და ალბათ ორჯერ ან სამჯერ აღემატება წინა ზარალს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად იყო ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ჩავლიაშვილი. ვასილ, დიდი მადლობა. გიორგი ფუტკარაძე გვერდებოდა სტიქიის ზონიდან და განაგზობთ გამოშვება.